Batoni Rostam çayıydı, batoni. Çemtüs ama gelme böyle gahtla tiz gans kopileba, rasat sicendnen, sahal gazdebe, çöni istoriyiz mimar. Temin doğru tu istoriya, arit sicendi istoriya, istere got sinam dülesi yiko, maşin rasem sahurebi, ratu em sahurebi. Darot sayes ares moda tavis duruzde. Turameti, ozdaerti, celebi sakatoruz damok, debloba amitom gagvikra xelidan da. Dres tu ar gwinda, rom, არ დამოუკიდებლობა დაუკარგოთ და გარდა ამისა, მაჩან ჩალათ არ ვითვლებოდეთ და კონდეს ჩვენი იმედები, კონდეს ჩვენი სახელმწიფოებრიობა, კონდეს ჩვენი ეროვნული ენერგია, აუცილებელია რომ ეს ყველაფერი ისე ვიცოდეთ და ისეთი ცნობის წადილით ვისმენდეთ, როგორც დღეს ეს ახალგაზრდები ისმენდნენ და სასიხარულო რა იყო, თვითონ როგორ იყვნენ ჩართულები, როგორ იციან ეს ყველაფერი, როგორ აინტერესებთ, როგორ უნდათ რომ რაღაც საზღვარში არ იყვნენ, მოქცეული სულიერ საზღვარში და მეტი შეითვისონ და სიხარულის მეტი რა შეიძლება მოგიტანოს ამ განწყობილებამ. ბატონი როსტომის გამოსვლა ძალიან საინტერესო იყო. საერთოდ ეს პერიოდიც კი არა, ჩვენი ქვეყნის ისტორიის ყველა პერიოდი არის საინტერესო და ასეთი შეხვედრები აუცილებელია, ისეთ ღირსეულად რომ ემსახუროს თავის ქვეყანას ადამიანი, მას პირველ რიგში ამ ქვეყნის სიყვარული უნდა ქონდეს და სიყვარული რო ქონდეს, მისი ისტორია უნდა იცოდეს აუცილებლად. ამიტომ მე მგონი ასეთი შეხვედრები და ასეთი ხამოგლე ლექციები აუცილებელია და საჭირო. დღეს ეროვნულ თავდაცვის აკადემიაში გვესტუმნენ ბატონი გიორგი და ბატონი როსტომი. მათ ჩაგვიტანეს ლექცია 1921 წელს 25 თებერვალთან დაკავშირებით. მე მინდა მადლობა გადაუხადო ეროვნულ თავდაცვის აკადემიას ასეთი საინტერესო სტუმრების მოწვევისთვის და უფრო საინტერესო ლექციის ჩატარებისთვის.